არის ამთავრობების მიმართვა დიპლომატიურ კორპუს კამპანია შენგახებას მონაწილე ორგანიზაციები წინა საარჩევნო პერიოდში გახშირებულ დარღვევებზე ამახვილებენ ყურადღებას და ამბობენ რომ სახელმწიფო ორგანოების საქმიანობა მეტისმეტად მიკერძოებულია და ორიენტირებულია ოპოზიციური პარტიების განსაკუთრებით ქართული ოცნების შევიწროვებისკენ კამპანიის მონაწილეების ნიშნით სერიოზული ბრალდებები რომელიც მართველი პარტიის მხრიდან ამომრჩევლის მოსყიდვის უკანონო შემოწირულობისა თუ ადმინისტრაციული რესურსის გამოყენება შეეხება ამ დრომდე რეაგირების გარეშე ადარჩენილი მეორე მხრივ სახელმწიფო აუდიტის სამსახურის უკლებლივ ყველა მოთხოვნა ცური პარტიების დაჯარიმებისა თუ დაღადაღების შესახებ სასამართლომ დააკმაყოფილა. ძალიან თვალშისაცემია და ცალსახა არის სახელმწიფო ორგანოების და განსაკუთრებით აუდიტის სახელმწიფო სამსახურის მხრიდან პოლიტიკური ნეიტრალიტეტის პრობლემა. ჩვენ ამ დროის განმავლობაში ხედავთ, რომ მისი მოქმედებები მართველი პარტიის მხრიდან არსებულ დარღვევებზე არ არის ეფექტური და არის შედარებით, ასე ვთქვათ, მცირე მნიშვნელობის ის რეაგირებები, რაც გაკეთდა, მაშინ როდესაც მთლიანად ეს სამსახური არის კონცენტრირებული ოპოზიციის და კონკრეტულად ერთი კონკრეტული პოლიტიკური ძალის წინააღმდეგ საკმაოდ ესეთი არაადეკვატური და მკაცრი სანქციების გამოყენებაზე. ეს იძენს უკვე გარკვეული პოლიტიკური, ჩვენი აზრით, გარკვეული პოლიტიკური რეპრესიის ფორმას. ჩვენი მხრიდან სასამართლოში რაიმეს მიმართოს არანაირი აზრი არ აქვს. იმ გადაწყვეტილებებზე, რომელიც არის სამწუხაროდ მიღებული, ადასტურებს, რომ ერთი საქმე არ არსებობს აუდიტის სამსახურის მიერ შეტანილი ფიზიკური პირის ან პოლიტიკური პარტიის მიმართ, სადაც აუდიტის სამსახურის საწინააღმდეგო გადაწყვეტილება იქნა სასამართლოდან მიღებული. სტატისტიკა მეტყველებს ყველაფერს, აიდგან მიდის.